მოგესალმებით როგორ მოწმე ეს არის ახი უნუბი რეაქციები იტიკირე და არხი სადაც ვდევ ჩემს რეაქციებს სხვადასხვა კონტენტზე დღეს უყურებთ დათარსულებს მეოთხე სეზონი მესამე და მეოთხე სერიალი ვნახოთ და თუ გინდათ რომ შემდეგი რეაქცია ხვალოვე გამოვიდეს მოდი 700 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო თუ დღეს ვიყავ 700 ლაიქზე ხვალოვე დაიდება ბოლო ეპიზოდზე ბოლო სერიაზე რეაქცია რომელიც ამ მომენტში გამოსული არის და შემდეგი როცა გამოვა თქმა უნდა შემდეგსაც დავარეაქტებ შემოქმედის არხის ლინკი კიდე წერაში არის ეხლა კიდე დავიწყოთ დათარსულები სერია მეოთხე სეზონი სერია 3 ნახოთ რა ამბები მიდის თქვენ კიდე ლაიქები არ გავიწყებთ ხოლმე თუ გინდა და თუ არ გინდა ხოლმე არ დალაიქოთ კაცო ეს ეგ დავდება იმას თუ სანადიროთ მიყავთ იარაღს რატო არ გვაძლევს ნადირობა ეხლა ვიცით რომ ეს არის გიჟე ვიღაცა ახალგაზრდა ვარ მაგრამ თვითონ რომ დათვსანირებს ესვრის და ტვინს გაასკმევინებს მაგის სანახავად მეთქი ეს მელოდი ვინარი ეხლა მივხვდი ამდენი ხანი ვუყურებ და მეთქი ახალი მეგობარია თქო და მაგრამ არა წინ ეპიზოდი ვინც ნახეთ და ვინც ვინც არის მე არ გეტყვით აი ისე მართალს ამბობს პოლიკა ან თქვენ რატო გისწორდებათ ეს ნადირობა 1 2 და 3 ნადირობა არ მოსწონთ მაგრამ მწვანეებს კარგად უბაყუნებთ ყველა ხო მაგრამ ეგ მაღაზიაში ნაყიდი ხორცია შენით რო კლავ მაინც ნიტო არა ნიტო ეს ახალი თაობა ხარ ჯვილო ნიტო ყველაფერი უკუღმართულად რომ გაქვს თავში მოწყობილი არ მოვკლა არა შევჭამ ეგ ახლა ძალიან დაწყობილი ლოგიკაა შენ თავში კაცო მაღაზიაში რომ ხორცია მაგას ხო ქარხნებში გაზრდილი ცხოველებით იღებენ არა აძინებენ და ისე კლავენ აძინებენ არა ცხელ შოკოლადს აწმევენ კიდე შენ რო იცოდე ქარხნებში ცხოველები რა დღეში ყავთ ჩვენი ნადირობა რად მოგეჩვენება იცი 64-ით რად მოგეჩვენება თქო იცი რად მოწყალნებად ფაქტიურად ერთი სიმყეში ვიზივარ. მოგლას არ ვაპირებ რა. არც ახლა და არც მომავალში. აუს. მე მოკლა არა პრობლემა. პოლიკაროპე ხო ზე. დასკეფეცებემ შვიდად როგორ გძინა. ხო დაწერთ კომენტარებში თქვენ მოგწონთ რა ნადირობა და ასე ვფიქრობთ ნადირობაზე საერთოდ. ჩემზე თავი, ჩაოლებრივი ადამიანის რაღაცა ცხოვრების ნაწილი იყო ყოველთვის ნადირობა. ეს ახლა ვფიქრობ აში. ხორცს თუ ჭამ. დავი. გასქვია ხარხანაში გაზდილი რა სადაც არ უნდა იყოს გაზდილი ხო კლავი როგორ კლავი არის ხო და ნადირობა და სპორტი არის პრაქტიკულად კი არა და სპორტსაც არის შეული გადამკიდე არ ვიცი ისი ამბობ თვითონ დადიანების სასახლეში რესტარტის ღილაკი მე მაგ დამალული და არა თქვენ უკვე ჭახანას იმშურს წამოსვლა რომ ვერ მოახერხე ორჯერ სანადიროს ამ ყოფი მე არ მისრიო რა ისი ადა ბავშვი ვიყავი გავყავი უფროსებს და ერთხელ იხვი ორი იხვი მოინადირეთ რა მოინადირეს ეგ ამბავი და მეორეზე არაფერი პაჭო ნუ შემჭამე რა აგერ გაიოს მიბაზე ნახე რა სკნარა და გაიოს ხო მაცადე კაცო რამ გადაგრია რა საკეთებ ბოლო სეზონს უყურებ რას ბოლო სეზონი ეგრე ქვია ხო წესებით ნადირობა მთავარი და რაღაცა აპარა რაღაცა უაზროთ ხოცავენ ერთიანად ეგეთები არა თუბზე ცდევს პირველი სპორტული დრამა ქართული კინემატოგრაფიის ისტორიაში უგამაგარია ვერ მოწყდები ხო რაღაცა ძალიან ეროვნული ლიგა და ამბები მაგურებინე ახლა მე კაი სერიალი თუ იპოვე არ უნდა გეთქვა აქამდე პოლი გამისკდა თავი 5 სერია დევს უკვე ჭურშიზი ხარ აქამდე აჭომრობ თავისი დინგი არ ჩაყოს ხვის საქმეში ხوار შეუძლია 1 2 და 3 ეს სერიალი მოჭეკა ეხლა ნიმშენი სერიალია ნანახი მაქვს თორე დავარეაქტებდი მაგრამ ალბათ არ დამარეაქტებინებდნენ მაგრამ ნანახი მაგაზრია აქ დათასულები ნანახი არ მქონდა და მაგიტომ პრო მუღამი რას ვიზავო აქა იქ მქონდა ნანახი რა რას ვიზავო ოკეი ხო ოკეი ვიწყნაურებ Let's go ესაა თარსულად ცნობილი ტყე ქვაბული რაღაცნაირად მეგრულ სახელს არ გავს ისე ქვაბული ჯაბული აი ეს სანამ შევუდგებით ნადირობას წავალმეა გადავასხავ იტო ვახ მერთო უნდა მომკა კი ვახ არა გეხვეწები რა არა ვაიმე გული მაქვს თუდად სასტრაფოში დარეკეთ
ვახონზე ჩემთვის არა შებაზო. აი შენ არ ნიგრებ შენ ზეინადირები. ნიგრაბაუია. შენ თვითონ დაუშვი. მოდი სამამდე დავითვლი და ორივემ დაუშვათ. ხო, მე რო დავუშვა და შენ რომ ესროლო, ხო? ეგრე მე რა ვიცი, კაცო, იქნება შენ არ დაუშვა და მესროლო. ეს არის არა მოდი თვითონ ნაბიჯით დავშორდეთ ერთმანეთს. ქვაბულია ყოფილი ეპიზოდის 1 2 და 3. ოი ეპიზოდი დასალაიქებელი ოპილი შემოქმნის სახელი აღწერაში არა და უკან უნდა წავსულიყავი. დოი. აი შენ ბაჩუ, ნახე რა ვიყიდეთ. ეს რა არის? თილის შენი ვინ არიან? ვიღბლობის განიცავს თურმე. და თავზე დაგეცემა ეხლა რა ხო, ეი არ ამოსთან იქნება წიმოს ბაჩუ, შენ ეგეთი ურწმუნო. წიმოს მაგარი ურწმუნო არ ვარ. მეცნიერი ვარ. ხო, მაგრამ მეცნიერებამაც არის ის ეგრე ყველაფერი. ეგენი არ იყვნენ პლუტოზე რო იძახდნენ ბრტყელიაო და რაღაცაო. თან რას გაიგეთ? იქნებ მართლა იღბალნი მოაქვს ამ რაღაცა, შენ აიცი. სისულელე, და რა გადაიხადეთ? 200 ლარი, ქუჩის ბოლოს დგას ერთი ენდოელი და იმან მოყიდა. რამდენი? 200 ლარი დაგიცავს ბედურების გამარას ისე არა 200 ლარი შეიძლება ძალიან ძლიერი არ იყოს 200 ლარი. ეს რატო იყო საერთოდ ეგრეა თმაო, სულ როგორიათ რაღაცებს ვიგონებთ. მართლა გეუბნებით, ათვები სკოლაა და მან სწავლობენ ლაპარაკს, წერას და ასტროლოგიას. რისთვის? ასტროლოგია? რუკებსაც აკეთებენ? გაიოს დათვები არ ლაპარაკობენ. და მით უმეტეს ასტროლოგიურ რუკებს არ ქმნიან კიდე. როგორ არ ქმნია დათვები შვილო, ამ შემთხვევაში შენ ზმაკაც მოусმინო ყოველწამს. მგონი. ოპ 1 2 და 3 ფუ! ეგა ამინდი გადავამოწმეო ბიჭო. ეგ არის ბიჭო სასამხედი და მოწმენდილი იყო. ცასკი რა მაშინ ამინდი ხო. საიტზე უნდა შეგემოწმემინა ბიჭო. რა ვქნა და გაზაჯებებარო. მანქანიდანაც კაი შორს ვარ თან. მეგობრებო, შორიდან დაგინახეთ. მე გუდრონ ელასტიკი ვარ. წვიმა კიდევ მოიმატებს. ერთი გამოქვაბულია ამ ხეების უკან და წამოდით იქ შევეფარო. კაი გამოქვაბული ხდება. შენ გაიხარე ჯიმა. დღეში გამოქვაბული ყველანი ისინი შეხვიდეთ. რა პრობლემაა? არაფერი მოხდება იქ. ქართველები არა ვართ. აბა გამოვყევით. ყველაფერი კაი, მაგრამ ბოჰემური ხმულით რა ლაპარაკობს ეს კაცი? გამოქვაბული აქეთ წამოდით ძმებო. მაგარი გამოქვაბულია წვიმა აქ მაინც ვეღარ მოხდება. მაგაც მოვიდე წიმა მამა, აჭო, ელასტიკი სად მოგვიყვანია? ელასტიკი შენუბო ბავშვები ძალკე ატო გამოყავ აქამდე ასეთი არაფერი მომხდარა. გზა უკანას ჩახერგილია. მორჩი ბიჭო, მაგ ხმულს და რა ვქნათ ეგ ვითხარი? მოდი გზა წინ გავაგრძელოთ და რაღაც მომენტში უეჭველი გადავიკვეთებით. და მამის შიმშილი. გაგწოვა რა. გარიყავი წვიმაში გაიოს. იქამდე ვერ მოიწონე სანამ ამ გამოქვაბულში არ მოგვათრიე. ჯადოქრობი ძალა და კარგად თქვენ უნდა ვიჯოხი ატარე ჭიბეში რა უნდა მაგ მაგ მოშლილი უბრალოდ. წამოწავიდეთ. გაიება, წავედით კაცო, დროზე ვიპოვოთ ბავშვები. იპოვე ხო, ჩავხერგე გზა. ჯერ დიდებს მივხედოთ, მერე პატარებს. ძალიან კარგი. აბა შენიცი. გონი მობილი რავი, საბინდა პოლაკოს. მეც ეგრე ვფიქრობ. ელასტიკ, მოდი ხარ ჯიმა? კი, მოდი ვარ. რა არის კაცო, რამე გაჭედილი მაკყეში თუ რას ო გაჭედილი აი ეს პრობლემები ცივიდალია და ვანგიტო ამდენ ცივი არ შეიძლება მაქსიმუმ 7 ლიტრი ისე იცოდით დედამიწა რო სინამდვილეში ბრტყელია? ვეხა ჩავარდებით ჩვენ ნელაია ყველა მაგას ამბობს. ეხ შეიძლება გადავარდნი. ჩვენს კიდესთან არის აშკარა. ყინულის კედელი აქვს შემორტყმული. ადო. და ამ კედლის იქით დედამიწა გრძელდება. ან თუ ციო უკვე კედელთან ხარ? მეგრელები ვინ იქნებიან? იქ ალაგებენ ყველაფერს აქ რა და როგორ უნდა იყოს. ეგრე არა ბაჭო? კი. ჰა? ეგრე ხო. შენთვის ეგრე უნდა ფაქტას. კი ეგრე არის აბარა. კიდე განსაკუთრებულ გეგმას ვამზადებ. ვაიმე. გაიოს გაიგე? მე მქრება ეს პარტახი. მოიცა კაცო ეს ხმა გესმით? ეგრე. ანუ მთავარი მიზანი ჩვენი არის ის, რომ ხალხი ვერ მიხვდეს საქმე რაშიცაა. რაშია? დარაშია. სოიოები ვართ, კაცო, არანაირ საფრთხეს არ წარმოვადგენთ. ეს რომ ხალხმა გაიგოს, ვიღა ჩემ ფეხებს დააინტერესებს სოიოთა რევოლუცია, ჰა? არაფერში. გავალთ აბა ჩვენ სოიო ბიძია. დავით ესეთ. გაიგეთ ესენი ვინ არიან? აბა აქეთ წამოდით ძმებო. წესით მალე მეორე გამოსასვლელთან მივალთ. ჩავარდები. ელასტიკ. ესე. ახლა ისინი ჩემს საშუალოდ ქვემოთ ჩამოსვლას დაიწყებენ. ჩვენ კიდე აქ დავხვდებით და ეგრევე გავკოჭავთ.
ამ ტკივდა გვერდები ამ ცოცვაში. რომელიმე დადეკით და დააკვირდით ხო არ მოდიან. ელასტიკ მოვდივართ ჯიმა. სად მივდივართ კაცო? გადარჩა ვაფშე? რა ვიცი აბა, იგრევე ჩავარ და სიმონ. თან რა სიღრმე აქ ამ ღრმულს ეგეც არ ვიცით ეხა რო დავუფიქრდეთ. მოდი ხვა ჩავაგდოთ და დაცემის ხმით მივხვდებით რამდენად ღრმა. ტვინი რო გიჭი, სულ სხვა სიმონ, დავაი. აბა, ეგ რა არის ბიჭო, ძალიან ღრმა რო იყოს მაკენჭით რა უნდა გავიგოთ? მართალი დიდი მოიტანა. როდიჯე ხოლმე გადმომიხდა ძმა ეს ტიპი და მეუბნება რომ ფენო ძმაო, რამე ხო აგესლებაო ძმაო. მე ვქი ვისა ესლება ბიჭო ამოვიდე. ვუი, რა მალე დაეცა კაცო, არ ყოფილა ღრმა. ელასტიკ არ ინტერვიულო ჯიმა მოვდივართ. ვერაციანი ვარ, 200 ლარი თილის მაშურა გადავიხადო, რომ სუიღბლიანი ვიყო. იმარა რადოზანის გამოქვაბულში ვართ. ჩუმად კიდე ვიღაცის ხმა. ქვას მოვეფაროთ დროზე. ეს ნაბიჭრები, გივი მოგვიკლეს. გივი მოგვიკლეს. ფაგან გაკეთებულ შეხედა. ბიჭო, ჩუმად პოლიკ, გაიოს ეკითხებიან. ეს ხედავო, და არახეები მეფარებაო. ჩუ. გაიოსი მაიკას აუთავებდა და ფანჯრიდან გადავარდა. გაიოსი ცხენს დაკარგავს და კიდე კარგი ზედ არ ვიჯექიო. პოლიკა პაჭოსთვის საწამლავს ამზადებდა და გემო გაუსინჯა, რამე ხო არაკლიაო? სუდიერა, მთლიანი სიტუაცია სუდიერა. ვაჰ, ამას წინათ ზუსტად ეგრე მომივიდა და კინაღამ მოვკვდი. რა? მოკლედ, ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. თუ ამ საქმეს გავაკეთებთ, ოქროში ვიბანავებთ. ოქროში ხვდები ეს რას ნიშნავს? მორჩა ძმაო მუშაობა 10-დან 6-მდე და დანაზოგები. მორჩა. რა არის კაცო, სუჩუმა შეიძლება იყოს? წყობილი ცხოვრება იცხოვრება. არაფერი. წამოდი საქმეს მივხედოთ. ხალხი თავის და ოშები და თში და ამის ბოჰემურ გავილზე ეგრევე მივხვდი, რომ ისლა ტიპი იქნებოდა რა. ახლა რა ვქნათ? რა უნდა ჩვენგან? მოდი ჩვენ სხვა მხარეს წავიდეთ, ამათ რო გავყვეთ აზრი არა აქვს. არიციან ჩვენი მშობლები სად არიან და დევნაში შეიძლება ჩვენ შეგვამჩნიონ. აქეთ წავიდეთ, მოკლედ და იქნებ ჩვენები პირველებმა ვიპოვოთ. 1 2 და 3 დევზე შეხედე ბიჭო. რა ხდება? ნახე, გამოქვაბული ყია, მაგრამ ბუნება მაინც თავისა შვება. სოკო ამოსულა ეგარია თავისას იზავს. კაი, მოდი ვჭამოთ. და რა სოკოა ეს? არ მოგწამლოს. რა უნდა მოგწამლოს ბიჭო? მიწიდან ამოსულმა რაღაცამ როგორ უნდა გაწყინოს საერთოდ. აბა რა, ენერგია აბა რა. გჭირდება ახლა ჩვენ. მშივრებს კიდე რიზიტავი გვექნება. მოდი აბა. აი უფ, კაი რამეა. 100 არ ჯობია? წამოხლა და ბავშვები ვიპოვოთ. ხო. ჰა? დევი, ანი რატო შეიღებე? ხო, მე კი არა შენ რატო შეიღებე? არ ვიცი, რაღაცა ვერა რიგზე თუ პირიქით. ვაიმე, რა ხდება? გამოქვამული ცოცხალია. რა? უი მართლა? დევი მისმინე გეგმა მაქვს. კედელმა რო არ დაგვინახოს, დავწვეთ და ისე ვიაროთ. კარგი შენ იდეა. გეგმო. ისე როგორ ჰარმონიულადაა ეს სამყარო მოწყობილია? ირგვლივ ყველაფერი ენერგია ასიმა. ყველაფერი ცოცხალია ვაფშე. ახლა ხვდები და აქამდე ისე რატო ვერ ხვდებოდი, მაგას ვერ ხვდები, მაგრამ კომპლექსების დაძლევაში, ეგოს დაზრგუნვაში და სიმშვიდის მოპოვებაშია პასუხი. მოიცა დევი, მოიცა. მოდი ახლოს მოიწი. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. ხო, რა ხდება? მომისმინა? აი, ჟირაფი გამომართვი და შენ წადიწენ. ხო, ჯობია, რა ჟირაფის სტალება რთულია. კაი.
ისე ძალიან კარგი გულის ბიჭები არიან, იცი? არავის არასდროს მოკლავენ ალბათ. კარგი და ჩვენთან საუბარი რატომ გინდოდა ბატონო კლეიზ და ბატონო კატაკლიზმა? თქვენთვის საოცარი შეთავაზება მაქვს ბიჭებო. გამდიდრება არ გინდათ? გამდიდრება როგორ არ გვინდა? რანაირი კითხვაა საერთოდ? თანახმა ვართ. პოლიკ მოიცა. იქნებ ჯერ ჯობდა გვეკითხა თუ რას ითხოვ ჩვენგან. შენ ჭკვიანი ბიჭი ხარ. მომწონს. წესები მარტივია. მომდევნო თვის განმავლობაში 3 ჯერ გთხოვთ დახმარებას. იმ ადგილას, სადაც გაგიშვებთ და ამ ადგილიდან რაღაც ნივთებს მომიტანთ. სანაცვლოდ კი სამივე ოქროში გაბანავებთ. ბაზარი არა, თანახმა. პოლიკ მოიცა, ღმერთო ჩემო. რა ნივთები უნდა მოგიტანოთ, ან სად უნდა წავიდეთ? სიცოცხლისთვის აშიშია? ბიჭებო, ერთ რამეს გეტყვით და კარგად მომისმინეთ. პატარები კი ხართ, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმდენს მაინც ხვდებით, რომ ოქროში ტყუილ უბრალოდ არავინ გაბანავებთ, კარგი? მაგრამ ერთი რამ შემიძლია ტყუილუბრალოდ, საერთოდ. თქვენ დახმარებას არ გთხოვთ, რომ არ ვიცოდე, რომ თავს იდეალურად გაართმევთ. ოპა. მე და თქვენ მეგობარს საკმაოდ სანდო ისტორია გვაქვს მეთუნგეთ. კლიზმა ჩემი ერთადერთი მეგობარი იყო ჯოჯოხეთში. ის რომ არა 64-ში ვერ აღმოჩნდებოდი. სანდო ჩანსკი? არ ვიცი რა. ვიღაც ვინც პოლიკას უმეგობრდება და ეხმარება ნორმალური როგორ უნდა იყოს. შანსი არა. მოიცა და შენ ჩემი მეგობარი არ ხარ? ხო. მე ვარ ნორმალური. აუ რა twini გაღუნე რა. თუ არ გინდა ოქროს აბაზანა, მაშინ თუ შეიძლება პაჭოს ოქროსაც მეწავიდებ და ამან გააჯვა საერთოდ. ოკეი ხო? მინდა. ძალიან კარგი. როგორც ჩანს მოურიგდით. ახლა შეთანხმების შელოცვაც გავაფორმოთ და სანამ დაგიძახებთ იქამდე თავისუფლები ხართ. გავაფორმოთ, გამოუშვი. ბატონო კატა, ბავშვები თქვენთან მოსულან. დიდებს კიდევ ვეძებთ, მაგრამ ვერ სადნახეთ. დიდები არც მჭირდებოდნენ იდიოტებო. მაშინ აღა გვინდა აბა. ბავშვები აქ არიან. მოგვეცე ახლა ოქრო. ოქრო არ იქნება. როგორც მე ვხედავ, ბავშვები აქ თავისით მოვიდნენ. და თქვენ არ მოგიყვანიათ. მაგრამ არავითარი მაგრამ. ახლა კი დროა ჩვენი შეთანხმება გავაფორმოთ. თარსულას მაცხოვლებელო ბავშვებო. თანახმა ხართ ჩემთვის სამი დავალებაში ასვლოთ ბევრი ოქროს სანაცვლოდ? კი. უნდა მოითხოვოთ ამას, რომ მიეცინოთ ოქრო. ფინიტო. სოლაშორის გასასვლელი მარჯვნივაა. მიხარია რომ თქვენთან ბიზნესის კეთება მიწევს ბატონებო. მალე შევხვდებით. შეუძლებელია. ოქრო არ მოგცა. სულ თქვენი ბრალია. ჩვენი რა ბრალია, კუანა? დავალება ვერ შეასრულე და რაღა გინდა? თქვენთან დადო შეთანხმება კატამარა? ხო და სულ უკან გამოყვებით და როცა გადაგიხდით, კეთილს წინებებთ და ოქროს ჩვენ მოგცემთ. მამა, რა გჭირთ? პანჭო, დაწეკით. აკლავე ყველა დაწეკით, თორე ხელცულები დაგინახავენ. ხელსული? ეგრა ჯანდაბაა. სულია, ნაჯახი, ოღონდ ხელი აქვს და ამ ხელით მიწაზე დგას და ტახტის ესე და წავედით სანამ დროა თორე დაგვეწევიან. მაგაზე ლაპარაკი რო დაიწყოს და შიშმა ამიტანა ემაილ. რისი გეშინია კაცო, კაცი არა ხარ? ეს რა არის? შენი შვილია მგონი. ვუი ხო? წავედით, ხელცულები მოდიან. ივი, ჟირაფი ხო შენთანაა? კი, მე მაქვს. წავედით ხო, წავედით. საჭესთან მამა ჩემი უნდა დაჭდეს, ხო? ხო. ამ კაცთაიცემიან? ძლივ და საბოლოო პასუხს მივიღე. რა თქვით სად ვიყიდე ეს თილისმაო? ბიზნეს დავიწყებ და ინგერსერში. კაი არა, ახტაში. არ ვიფიქრე, თილისმას ინგერსერში. შენ ხარ? ინესტერიებში. შენი სახელი არ გითქვამს ისე. მე წვეტი ვარ. იმისთვის დაგიბარეთ, რომ წვედის პარპაშ საბოლოოდ დაუსვათ წერტილი. ეგრე უნდა მაგას. სოიოთ გადაიქცა. სოიო ყოფილა. ეს რომელიც ინესტერიებში იყო არ გახსოვს. ეს მახსოვს. რაც ქვია სოიო ყოფილა ჩამეცინა მაგას მიფიქრია, ვაიმე. ორჯერორი. სოიოები ვართ, კაცო. არანაირ საფრთხეს არ წარმოვადგენთ. ეს რომ ხალხმა გაიგოს, ვიღა ჩემ ფეხებს დააინტერესებს სოიოთა რევოლუცია, ჰა? მეტო! შედიშლაპოროთ მოქმედო. სოეტო. არა! აი ამას აღარავიდან. მე რამდენად უნდა გადავაგდოს ამოვიდა ხელში. მარგალია, ჯიმონე.
1 2 და 3 პაჭოში. აი ვიცით ეს ყველაფერი. ვიცი ესეც ვიცი. ძალიან დიდი დრო გავიდა მეოთხე და მესამე შორის თუ რატო ამ ხადა შეგხსენება. შეასრულოთ ბევრი ოქროსანაც. ხო, დილით ცოლმა მითხრა ოფშო ეგ არის. მეოთხე. შენ საკახარ. მეხუთე სერიექცია თუ მინდა თუ მალე გამოვიდეს და ვალაიქოთ ეს ვიდეო. მე ას გუშინ უნდა მეყიდა, მაგრამ დაიევას გადავყევეთ. აუ რა პახმენიაზე ვარ სემონ შენ არიცი მენა. აგეი. ოიმე რა ხდება ბატონო? უსტაცლერი დანერედა. და უკვე 20 ლარზე მეტია კაცო. მისმინეთ მე გამოცდილი მოლარე ვარ, კარგი? დაჟე უკვე გატარებული სამუშლაც კი ვიცი სალაროდან, აბა. ახლა თქვენ ძლიერად უნდა იდგეთ, ფასები ზემოთ ავა, მაგრამ თქვენ უნდა გაუძლოთ. კარგი, გაუძლე. მიდიება. ბანანი 20 ლარი. ხორცი 30 ლარი. ეს რა არის მაგდენი? ხორცი ხო ვაფშე? აი მე ხორცის დროა. 100 ლარი ეს ხორცი. სამი რაღაცა 5 რაღაცა 2 რაღაცა. რეალობა. რაკენ იყიდე პროდუქტები? კი, ვიყიდე. ხოლმე 20 ლარი ხო არ გაქვს? შეხვარ გარეკე. აი იქით კაცო გამისკდა გული. სკოლაში ვარ წასასვლელი. პერსონაჟი მე ვიღეს ის ბალა. ხო და დავშორდი ამ ჩემ მეუღლეს. დაშორდი ჩემი ცოლი მე. ხო და ავდექი და გავარკვიე რომ იმ შამანსაც თურმე ცოლი ყოლია. ხო და გულმა არ მომითმინა და მივსწერე თქვენი ქმარი ჩემს ცოლთან დაეთრევათ ხო აბა მაგის მერე კარგად გავუგეთ ისე მე და ამ ქალმა და ხვალ პაემანიც გვაქვს. ფშიო ეგრე უნდა. ვა, უკვე დავინტრიგდი ამ ისტორიით, ხო იცი? ხო, მაგარი სიუჟეტი მიდის. მოკლედ ჩვენმა დირექტორმა ქალბატონმა ასკილმა მაცნობა რომ თურმე საქართველოს 91 ქვეყანას შორის 67 ადგილზეა წაკითხulis გააზრების მაჩვენებლი და ეს არის კატასტროფა. მაგიდაზე ტესტი გიდევთ გონებრივი სავარჯიშოებია და შეუდეთით აბა. რაო? რა არის ატომი? TikTok-ი რამას დაიპყრო. თანხმები ბე არ ვეთანხმები. აუ და მე ვიდეოში მიწერენ ამას. მეც კი დებსერენ. მე TikTok-ზე ნახე. ანუ რაღაცას ისე წერენ ჩემს კომენტარებში ვერ ვიგებ შევდივარ TikTok-ზე რომ გავიგო რას წერენ. იმიტომ რომ TikTok-იდან მოდის რაღაც ეგეთი ტრენდი. გაუგება. გაიოს. ხო, რა იყო? პირველში რა შემოხაზე? ვეთანხმები. რაზე თანხმები? შენიერი. ატომს. ბიჭო, კითხვა არის ატომი რა არისო და რაზე თანხმები? წყნაური იყოს თქო. კაი, მეორე კითხვა ვნახოთ, აბა. ამას მერე მოუბრუნდები. ესე იგი რაო? ორი ჩიტი მიფრინავდა. ერთი განსაკუთრებით. ვეთანხმები, მე არ ვეთანხმები, შეგვარა უნდა მან. კაი. მანდა არა მე არ იყო ორი. თუ გადავერიე ბიჭო, რაზე თანხმები? მაგრამ ეს ყოველ რიცი არის. ბიჭო, ეს რა კითხვებია? ეს ნახეთ ვაფშე. ტყიდან გამორბის კამეჩი, შავია რასერჩი. ვეთანხმები, მე არ ვეთანხმები, რა გაიგო? არ ვეთანხმები აქ. მან ვეთანხმები, მანდა საშკარად არ ვეთანხმები. შავი როა მაგის გამო ხო არ გაუტრაგებ კამეჩს. წყნაური იყოს თქო ვის უთხარი მე? ხო, მაშინ ვეთანხმები რატო არ? რასერჩიზეა ვეთანხმები? საქციელზე დაფიქსირე. მაშინ ხო არ ჩემდეგაკვეთზე აგანოცხაური. ვეთანხმები მართალი ხო პოლიკარპო ამერია მე. ასეთი კითხვა უნდა ყოფილიყო. ბატონ არგენტინა გუჭორს ცოლს შამანი უპოვს. ვეთანხმები, ბე განსაკუთრებით ვეთანხმები. რა? მიყვარს ვაყობი. არა. პარცხები, კაფე-ბარი. არ არის. თარსულა იყო, ხო ნახე. სიმართლის ზარი უნდა იპოვოთ და მომიტანოთ. სიმართლის ზარი? მერწმუნეთ იქ რომ მიხვალთ მალევე მიხვდებით საქმე რაშიცაა. სიმართლის ზარი თუ საქმე სიმართლეში. ეს ზარი იქაურ მაცხოვრებლებს ტვინს ურევს, იცით? მსგავსი ნივთები ადამიანებისთვის განკუთვნილი არაა. ასე რომ, გარდა იმისა, რომ ჩემთან თანამშრომლობით გამდიდრდებით, ასევე საწყალ ხალხსაც დაეხმარებით. გმირები ახდებიან. შეხვედრამდე. იმედი არ გამიცრუათ. საინტერესოა. კაი, კუნტრუშ მიდი, აბა, მიგვიყვანე ამ რამე ყვარს ბაყვებში. 2000-ზე ყოფილვართ, ეხლა ვნახე. 5000-ზე ავიდეთ, აბა, 5000-ზე გამოწესე, გამოიწეთა. 5000-ზე უნდა ავიდეთ ერთ კვირაში, მაქს. თვის ბოლომდე მოვასწრებმა, აი სექტემბრის ბოლომდე 10000-ზე თუ მივაღწევთ, იმა უმაგრესი სიგიჟეობა. გამოიწერეთ. კარგი, ბაყვებში ვართ.
ის მომდო 50-ში. შეიძლება ვერ შეძლო. აყობი ქვია, ნუ პროფესიო. კაი, ხო. ახლა რა ვქნათ? ზარი უნდა ვიპოვოთ რა და სადაა ეგ ზარი? ტრაქში ნახე. როგორც ჩანს პატარა ზარი არა. კაი, იქით წავიდეთ, საიდანაც ხმა მოდის. და პაჭოვინ დანიშნა ჩვენი ხროვის ლიდერ 11? ძმები როდის ამოვიდა? სახში ჩალპი, ფული არ გაქვს, თავს კარგად ვერ გრძნობ, ხო? და იმ შენ მეზობელსაც რაღაც უცნაურად უყურებ შენი ცოლი. ახპა. არა უშავს. შენს პრობლემას დუნდღლი მოაგვარებს. სულ რაღაც 899 ლარად გამოიძახით ახლავე. დუნდღლია დაგორე. დევი რა შვები? არ დავნიოთ? არა, იმად რა უნდა დავლიოთ, ჩემი ცოლი მომკლავს. არ დავლიოთო? აბა 40 წლის კაცმა რა ჯანდაბა უნდა აკეთო? არ ვიცი. ისე კაია რომ დარეკე, შემთხვევით 900 ლარი ხო არ გაქვს. წიერა სიკვდილად გინდა 900 ლარი ნუ გადამრიე. რავი, მეთქი დუნდღს ვიყიდით ხო? აუ დევი გადამრიე შენ სიმონ ესე იგი სერიოზული პრობლემები გაქვს ფულზე ხო? არა კაცო, შვენივრად ვარ. არაფერი არ მიჭირს. მაგრამ მეთქი რა ვიცი. კაი, გაჩერდი ერთი რა. მომისმინე. მე და შენ ხო ვართ მაგაცები. კი ვართ. ახლა მისამართს გეტყვი. ჩაიწერე. ის მოხდება რაც მე მგონია. მისამართი, დავიმახსოვრებ. დიმეტრე მეორე ბორიტო მოქმედებისტრილა. მოდი აქ და დუნდღლი აღარ გამაგონო იცოდე, ეგ დუნდღლია ზუსტად იმ კაცო, სოფლის გამგებელი ხო ვარ. უფროსის კუდი რისთვის მოხურავს თავზე? მომისმინეთ. მე ჰიპოკლიტორამუსი გეუბნებით ხალხო, რომ ზუსტად ისევე ვარ ზარის გამო შეშფოთებული როგორც თქვენ. გავიგე და ვიცი რომ ამ ზარს უკვე 300 წელზე მეტია არ დაურეკავს. იმასაც კი ფიქრობდით ჩვენ რომ ისტორიები რაც ამ ზარზე გსმენო და ლეგენდა იყო კაცო. მაგრამ აგერ ფაქტია რომ სიმართლე ყოფილა თურმე. რეკს და ახლა ის უნდა გავარკვიოთ ჩვენ რატომ რეკს ეს ზარი. და მე პირადად ფიქრობ რომ ჩემი და ჩვენი სოფლის პირველი მტრის ოპოზიციონერი ჭუბატყალიაშვილის დაჩალიჩარია ეს. არ ვიცით რატომ. და რა პრობლემაა რომ რეკს? ზარი რომ რეკავს ზოგ ადამიანს რაღაც ემართება. აი დარეკავს თუ არა, ეგრევე თავის თავზე იწყებენ სიმართლის თქმას. ზოგ ადამიანს? ანუ მორიგეობით რა, შეიძლება დარეკოს და არაფერი მოგივიდეს. შეიძლება მერე კიდევ დარეკოს და უცებ შენ თავზე რაღაც საზარელი სიმართლე თქვა რა. კაცო, არაფერი რო არ იცით, ვინ ხართ თქვენ? მე პაჭო ვარ. სასიამოვნოა პაჭო, მე შეონა ვარ. შეონა? თეონას პონჩი? არა, თეონას პონჩი არა. თეონა და შეონა სულ სხვა სახელებია რომ იცოდეთ. რატომ ეჭინთება ეს კაცი? რავი, ერთი ის ვიცი რომ შობლებს უეჭველი გოგო უნდოდათ. მოკლედ მე ამას ვერ შემტენით რა, გეფიცებით ყველაფერ წმინდა ზართან არაფერი მაკავშირებს. მე კუილ მასტერი ვარ. კუილით ვუკრავ მუსიკას. ეს რა დოზანა იყო? აი თურმე ამის ოფისთან სულ მძღნერი სუნი რატომაა? სასწრაფოდ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა. ზარი აქამდე არ ეკავდა და ახლა ეკავს გამოდის რომ სოფელში რაღაც შეიცვალა არა? იქნებ ვინმე მოვიდა ან რა ვიცი. ამ ბავშვების ბრალი ხო არა? წეყან თეონა დამიძახეს. ვინ არიან აზია რო არ? რა თეონა დაგიძახე ბიჭო, შენ ხო არ გაღაშღაშებს? თქვენ ვინ ხართ? არავინ, ბავშვები ვართ ჩვენ, საკმაოდ პატარები იმისთვის რომ ბაყვებში მოკლან. იცნობთ ვინმე ამათ? არა ვიცნობთ. თქვენი ბრალია ხო ეს ყველაფერი? არა, რა ჩვენი ბრალი, მაქსიმუმ აგერ პაჭოს ბრალი იყოს მეგრელია და ხო იცით მეგრელები როგორებიც არიან სულ რაღაცას ხლართავენ. მოკალით! ფრთხილად! ხედავთ? რა კაცი გაიჭდა? ჩემი დიშვილები ყოფილან. შენი დიშვილები? აშკარად 4-ვე ერთი ასაკისაა კაცო. და მე 4 და რომ მყავს აღარ გახსოვთ ხო? არ ჩვენს თავი დაანებით კაცო. სამოდით ბიჭებო, დიდებს საუბარია წადეს. დანგე, სულზე მოგვიწარი. აქ რა გინდა შენ? მე წარმოშობით რა მიყვარს ბაყვებიდან ვარ. ხრინტატორის ამბების მერე გადავწყვიტი აქ მოსულიყავი. მამა ჩემი მენახა და ცოტა დამესვენა ყველაფრისგან. და საერთოდ მე კი არა თქვენ რა გინდათ აქ? ჩვენ ზარს მოვაკითხეთ. სიმართლის ზარს? მაგასთან თქვენ რა საქმე გაქვთ? ერთმა ჩვენმა მეგობარმა გამოგზავნა ზარის წამოსაღებად. გითხრა რომ მსგავსი ნივთები ადამიანებისთვის განკუთვნილი არაა და მათ ტვინს ურევსო. უცნაურია. ზარი თქვენი მოსვლის შემდეგ გააქტიურდა.
არა და ასეულობის წლები არ დაურეკავს. თუმცა ეს ზარი რა მიყვარს ბაყვების საკუთრებაა ბიჭებო და ჯობს თავი დაანებოთ. ამ სოფელში ისეთი ხალხი ცხოვრობს, არავის დაინდობენ. ტანგერის კაცი არაა, თქო უბრალოდ რამე თქვას. მეც ამიტომ წამოვედი აქედან ფრთხილად. ხედავთ? რა ხდება? უი არაფერი. ტვერი ყოფილა. აუ დაიწყო ამან, გითხარი ძმურად ზარი სადაა და წავალთ აქედან. ამ ზარზე იცით რამე? ხოლოთ ის რომ როცა რეკს ადამიანების სიმართლეს ამბობენ თავის თავზე. ეს ზარი სოფელში მურშაკმა მოიტანა. მურშაკი? დიახ, მურშაკი აქაური ხალხის გმირია. თავიდან ჩვეულებრივი გამოსირებული ბავშვი იყო. მისი პირველი სიტყვაც კი დედა კი არა, ჩემი დედა იყო. თუმცა შემდეგ მოულოდნელად მეხი დაეცა. და მოკდა? არა, გადარჩა. იმიტომ რომ რეზინის ჩუსტები ეცვა. თუმცა მეხს უკვალოდ არ ჩაულია. ამ ინციდენტის შემდეგ მურშაკი მჟავას ფსავდა. რა ჯანდაბას გვიყვება? მას შემდეგ რაც მურშაკმა მჟავის ფსელის გამოყენება ისწავლა, დემონებს დაუპირისპირდა. სწორედ მათ გამოსცალა სიმართლის ზარი და აქ რა მიყვარს ბაყვებში მოიტანა. მისი თქმით სიმართლის ზარი იმის გარანტია იყო, რომ დემონები სოფელს არასდროს შეაწუხებდნენ. მურშაკმა დაიბარა რომ თუ ზარს ვინმე მოიპარავდა, ის აუცილებლად დაბრუნდებოდა უკან. აი, ტანგე რა ლეგენდებს გვიყვები ეხა რა არის ეგ? ხო, რა ვიცი, ირგვლივ მიმოიხედე, ვერ ხედავ ხალხს რა ემართება? მე ქალის ტრუსებს ვატარებ. ღამე ვდგები, სხვების სახლებიდან ვიპარავ და ვიცვამ. და რომ იცოდე, ახლა შენი ცოლის ტრუსი მაცვია, დელა. ტანგერ, ეს ხალხი ასე ერთმანეთს დახოცავს. ჩვენმა მეგობარმა აქ ალბათ იმისთვის გამოგზავნა, რომ ზარის გააქტიურების დრო იყო. და ნახსენა, რომ ასეთი ნივთები ხალხისთვის განკუთვნილი არაა. თუ ზარს არ წავიღებთ, მალე იმდენი სიმართლე ითქმება, რომ ხალხი აუცილებლად ერთმანეთს დაერევა, გესმის? არ ვიცი, მაგრამ მაგაში ლოგიკა ნამდვილად არის. შეიძლება მართლები ხართ. შეიძლება კი არა, უეჭველი მართლები ვართ. მიდი ზართან მიგვიყვანე. ნუ, ლოგიკურად რომ მივყვეთ ფრთხილად. რა ხდება? უი არაფერი, ცუცლი ყოფილა. კარგი წავედით, ზართან მიგიყვანთ. Let's go. ეს კალი დაიტანჯებოდა რეკავს. ზარი ამ შენობაშია, უბრალოდ მენეჯერს უნდა გავწდეთ. დროა ჩემი შარმი გამოვიყენო. სალამი ლამაზო, როგორ აჯიკასავით წითელი ლოყები და შეშინებული თაგვის ფერი თვალები გაქვს. და საერთოდ რა ლამაზი ხარ, მამა შენს ხე ქონდა თუ ფუნჯი? ეს რა ჯანდაბა იყო. ახლა რა ვქნათ? მომისმინე ქალბატონო, აქ ზარის მოსაპარად ვარ და შენ ვერ შეგვაჩერებ, გასაგებია? ფუკუნდუსი იცი შენ დემონი, სახე გავაძრე მაგას. ზარის მოსაპარად ხართ? თქვენ გაიხარეთ. მოგვაშორეთ ეს ზარი კაცო. მე იმდენი ცოდვა მოგჩადენილი სოფლელებთან რომ წავამცეს ცეცხლზე დამწოვენ. პირიქით, მოგეხმარებით მოპარვაში. თან ჩვენ შორის დარჩეს და ჯადოქრობაც ვიცი ცოტა. განეიტრალების შელოცები და რამე. კაი. აქეთ წამოდით აბა. არა, მივედით. ერთი პრობლემა ისაა, რომ კართან დაცვა დაგხვდება, მაგრამ არი დარდოთ, მაგათ მე მივხედავ. ვინ ხართ? დროა ჩემი ჯადოქრობა გამოვიყენო. და ყველა ნეგატიური ენერგიით სავსე ადამიანი გაქრეს ამ ოთახიდან. ალია. ხანდახან არ ფიქრობთ, რომ მაგარი დათარსულები ვართ? ახლა რა ჯანდაბა ვქნათ? სახში სოფლის გამგებლის სილუეტი მაქვს და საღამოობით ვკოცნი ხოლმე. გაგვატარეთ, თორე მაგას თელ სოფელს მოვდებთ. აი ხო, შედით. აი ზარი, ვიპოვეთ, yes! მაგრამ რამ ხელაა ეს ზარძაღლი ამას რა წაათრევს? მიდი კაცო, ამოუდგეთ 4-ვე და წავიღეთ. აი უკან გასასვლელს ხედავ, იქით წავიდეთ. ვაიმე დედა, რამ სიმციმეა ჩამწყდა წელი ვახ! ამას რა მიიტანს ბიჭო, ხო არ ხატაობთ? ოლიკ მიიჯვი! ვახ, რამ ციმეა ვახ! გაიოს ნუ აკუებ! რა? მე კი არა შენაკუებ! ატაკლიზმა და ჯანდაბა შენ! ჩამწყდა წელი! ვაიმე დედა! ხმედა! სამაშო ქოსი ხო? არ გამყვიტო წელში და აი მატარებელთან ვარ. თითო რაღაც ის. მადლობა ღმერთო. აი აბა, შიგნით უნდა შევდგათ. აი დაიცა მოვისუნთქო. ეს რა არის? ამატარებელში ელექტროენერგია გადის? არა, ელექტროენერგიას არ გავს. ეს რა არის კაცო? ხო, ზარს რომ მივადოთ ნეტა რა მოხდება? გაიოსში არა ადამიანო!
ჩემი ხელით დაგახჭო ბიჭო. ერთხელ გოგოთ გადავიცვი და კარატის ჩემპიონატზე გავედი, მეთქი ადვილად მოვიგებთ ხო? ხო და ერთმა მეგრელმა გოგო მისე გამძუყნა 2 კვირა თვალს ვერ ვახელდი. ამის შესახებ ვინმე ზეთყვი და დაგენძრევათ. პოლიგ მიიჯვი. კი მაგრამ ზარი ხომ განადგურდა საიდან ღარეკს. მოიცა? სულ ბლატაო თვითონ გოგოებს ვყრი, მაგრამ რეალურად ნაკოსნიც კი არ მაქვს ვინმესთვის. ეგრეც ვიცოდი. მოიცა, ანუ ზარი ეგაა? და ის ამ ხელად ზარძაღლი რაღაცა ტყვილად ვატრიეთ? ახ, კაიოს, რას უშენი ბრალია, რა ერთხელ ჭუარო დაატანო, რამეს არ შეიძლება? ბიჭო, იმ კარატისზე რას ვთქვი, კიდე ვიღადავი, ახლა მაგაზე რაღაც ჭორები არ გავიგონო აგორებული. ეჭვიც არ მეპარებოდა რომ შეძლებდით ბიჭებო. ისე კარგი იქნებოდა რომ გაგეფრთხილებინეთ ბიჭებო. პატარა ზარი უნდა იპოვოთ. პატარა და არა რაღაც 100 ტონიანი ზარძაღლი, რომელიც კილომეტრები უნდა ათრიო. არ ვიცი რაზე ლაპარაკობ, პოლი, მაგრამ გილოცავთ. უნდრუშაგელას სახლში მიგიყვანთ. შემდეგი დავალების დრო რომ მოვა, ისევ მოგაკითხავთ. ოკეი? ოკეი. ჯანდაბას რახან მორჩა აღარ მაინტერესებს. ფული? უნდრუშ, მიდი მოქოკე ძმა წავედი. 3 მილიონი მორჩნე რომ აიღო ფული? ვეიტას გუნაკი. ან ეს კაცი სადაა? მოი. ვეიტექსა. აქ ხარ? ვეიტუკელა. ვეიტამინ. არის აქ ვინმე? ალო? დევი, ჯამპლეკიაშვილო. ეს შენი ფინანსური პრობლემების დასასრულია. ღმერთო? დევი ვინ გახდება? მეწვეტი ვარ, მაგრამ შეგიძლია შენი გადამჩენელი დამიძახო. ვიწვეთი კაცო? მე ვარ ბიჭო, რა გჭირს შენ, რამ გამოგაშტერა? ემაილ? ხო, ემაილ, ფული შონახო გინდა? კი. ხო და იცინე როგორ საჭიროა. Go! აი ესეთი ამბები იყო ხახო. შიდას ლაიქი შემდეგი ეპიზოდი ხვალე თუ არ და ზეგ თუ არ და მეზეგ ნახომდის. გამოიწერე. გამოიწერე.